ეთი რაღაც არ მომეწონა. აი ბიჭის დამოკიდებული მაინდამა ის თოჯინების სადმე რაღაცა გულზე მოხდა. ბაშკაცებად უნდა გაიზარდოს ქართველი პირველ რიგში, მას თავისი განსაკუთრებული მისია აქვს. კაცობრიობის წინაშე მიასე ვთვლი. შეიძლება ეს ადამიანი ბაშკაცი იყოს, მაგრამ უბრალოდ გამოხატვის გულარი არ გააჩნდეს იმდე. ასე უნდა გამოხატოს, ხო? ადამიანის ხაზის დაწევაში და იმაში ხო გამოიხატება რა ბაშკაცობა და რა. ვიღაც გახდება პოლიტიკოსი, ვიღაც გახდება მცხოვრი. რა აზრი აქვს შობაში თოჯინას ითამაშებს თუ კომპიუტერზე სხვა საქმეა? 11 კლასში ვარ და 12 წლის განმავლობაში კიდევ ერთი წელი დავრჩა და ვდგები იმისთვის რომ ნუ შეიძლება ცოტა თამამი გაცხადება, მაგრამ ამ ქალაქიდან რომ წავიდე. იმიტომ რომ ერთგვარ ჭალებში ეს არის მკვდარი ქალაქი. აქ საერთოდ ვარ. აი ეს ქალაქი მკვდარი ქალაქი არის. ძალიან გული მდგება, ახლა ახალგაზრდები ასე პესიმისტურად რო არიან განწყობილი. რომ ყველა მიფიქროს სამშობლო დატოვოს, მაშინ ის უნდა დაუტოვოს ჩვენ ეს სამშობლო, ძალიან მაინტერესებს. ასე რომ ეფიქრა ჩვენს წინაპრებს, მაშინ გვექნებოდა კი ჩვენ სამშობლო? ჩვენს წინაპრებს არ აფიქრებიებდნენ უბრალოდ ამას. ჩვენს წინაპრებს არ ეცალა დამისტვრობა. მე და რატომ უნდა გაიქცე, მაშინ როდესაც ჩვენ შეგვიძლია შენ ქვეყანას იმდენი შეძინო, რომ შენ ქვეყანაში გამოიქცნენ აქ და შენ ქვეყანაში ჩამოვიდნენ. უმეტესობას მოიარო ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი შესაძლებლობა და ნუ მე ამას ვერ ხედავ ერთ მაგალითად მარტივ მაგალითს ვაკავთ, მაგალითად თქვენ შეგიძლიათ მიხვიდეთ ნებისმიერი ფოთის სპორტულ სკოლაში და ნებისმიერი სპორტსმენი გეტყვით, რომ მათ არ აქვს შესაძლებლობა. მე პირადად ნამდვილად წავალ.